ერევნის ქუჩებს მივუყვებით. ეხა მივდივართ სომხეთის დედასთან. სურათი უნდა გადავიღოთ, ჩავსერფოთ. აგე არარატი უფრო მაგრა გამოჩნდა. აი ეგ არის არარატი. 5000 რაღაცა მეტრი არის და გვერდზე თუ გამოჩნდება პატარა რაღა პატარა, ის კი 3000 მეტრია, პატარა არარატი. აუ, რა მაგარ ფერებში რა ბიჭო. ერევანი არის მაგარ ფერებში რა. თან მზის ჩასვლის დრო არის, ხო გითხარით? ნახე ბიჭო, ის გაწითლებული ერევანი დაგვხდებათ მეთქი, არა ვთქვი ბიჭო. თქვი თუ არა? იყო? სხვათა შორის შელბის გასამართი სადგური იყო აქ, მაგრა გამიკვირდა. ხო შელი, შელი. შელი, ხო, შელი. კორპუსები აქაც შენდება, ეგ კარგია. სხვათა შორის ავტობანი იყო ძალიან თავისუფალი, მაგრამ ერთ ადგილას იყო ისეთი ავარია, რომ მანქანა რო აიღეს, ძრავი ცალკე აიღეს და დაადეს ზევიდან მანქანას. დაჭუნჭუნული იყო რა.